მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა თემას და დღესაც საკმაოდ ცხელია თემა. წუხანდელი ღამის შემდეგ გადავწყვიტე, რომ დღეს ჩემი პირველი სტუმარი ყოფილიყო ქალი პოლიტიკოსი, რომელიც პარტია რეფორმატორების წარმომადგენელია, მაია ქვრივიშვილი. მადლობა მაია, რომ ხარ ჩვენთან. მოდი პირდაპირ დავიწყოთ. რა ხდება საქართველოში? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებელს, მადლობა კიდევ ხელმოწვევისთვის. ერთი რამე შეიძლება ითქვას, საქართველოში ძალიან ცუდი რამეები ხდება. ჩვენ კიდევ უკვე მერამდენჯერ გვიწევს ბრძოლა არამხოლოდ დემოკრატიისთვის, არამხოლოდ ადამიანის უფლებებისთვის, რომელიც შემადგენელი ნაწილია სახელმწიფოებრიობისა. ჩვენ ბრძოლა გვიწევს საქართველოს დამოუკიდებლობისთვის დღეს. სამწუხაროდ ისე ის რეალობა, ის მოცემულობა, რომელიც დღეს შეიქმნა საქართველოში ქართული ოცნების მიერ, არის საკმაოდ მძიმე და საგანგაშო. თან ჩვენ თუ გავითვალისწინებთ იმ გარე ფაქტორებსაც, რა გარემოში თვითონ ჩვენ სახელმწიფოს ცხოვრება, საკმაოდ საგანგაშოა და მე ვიტყოდი ძალიან საფრთხილოც, იმიტომ რომ ბეჭვის ხიდზე გავდივართ, ეს რაც არ ედარდება ხელისუფლებას და არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ მოსვლის დღიდან ის ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდა იქითკენ, რომ აი ეს დღე დამდგარიყო და ყველაზე მნიშვნელოვანს ჩვენთვის ეს არის საქართველოს სახელმწიფოებრიობა და საქართველოს დამოუკიდებლობა, ჩვენი თავისუფლება, ესე დაარტყა ეს უხეშად და მე არ ვიცი რა ვფიქრობდა, რა გათვლები აქვს, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ცუდ რამეზეა წამსვლელი სამწუხაროდ, იმიტომ რომ ის გუშინდელი ღამე, ის რაც მოხდა, ეს არა მარტო გუშინდელი, გუშინდელი იმის წინა პერმანენტული ის პროტესტი, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს და აქტიურადაც მონაწილეობთ ყველანი აი ამ პროტესტში, მე ვიტყოდი ყველა ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი მიუხედავად პოლიტიკური გემოვნებისა და კუთვნილებისა, რომ ამის თუ აღარ არის დღეს საქართველოში, ვინ ნაცია, ვინ კოცია, ვინ ლელოს წარმომადგენელია, ვინ რეფორმატორია და ასე შემდეგ, თუნდა ვინ ლეიბორის, დღეს საკმაოდ მძიმე სიტუაცია ქვეყანაში და ყველანი უნდა გავერთიანდეთ იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ეს ქვეყანა და საერთოდაც გადავარჩინოთ ჩვენი მომავალი. გავერთიანდეთ იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ქვეყანა. ძალიან ხშირად მესმის ხოლმე ასეთი რაღაც, თუმცა ჩვენმა ქართულმა პოლიტიკურმა რეალობამ გვაჩვენა, რომ ოპოზიციურ სპექტრსაც კი გაერთიანება არ შეუძლია. ხო, სამწუხაროდ ჰქონდა ჩვენ ეს მაგალითები და ამის მიზეზი ძალიან ბევრი რამეა. საერთოდ ჩვენ ისტორიამ ვერ გვასწავლა რაღაც რაღაცები და პირველ რიგში ის, რომ ყველა მოვლენას და ყველა პერსონას დავაქვათ თავისი სახელი. იმიტომ რომ ადამიანებმა, რომლებმაც ერთხელ უკვე უღალატეს საკუთარ ქვეყანას, არ შეიძლება მის გვერდით დადგე და რაღაც სახელმწიფოებრიობაზე, მომავალზე, განვითარებაზე ისაუბრო. თავისთავად განწირულია უკვე, ხო? იყო ასეთი პრეცედენტი თქვენი სტუდიიდან ძალიან ახლოს, ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ოფისში, რაღაც გარკვეული პოლიტიკური საკმაოდ დიდი წარმომადგენლობა იყო და ახლა ეკა ბესელია, ნინო ბურჯანაძე იჯდა ამ საზოგადოებაში და ფიქრობდა იმაზე, რა უნდა გაეკეთებინა, იმიტომ რომ ეს ის ხალხია, რომელიც აქტიურად იბრძოდა ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ და არამხოლოდ ეს ორი პერსონა, უბრალოდ გამახსენდა და ადამიანები, რომლებიც თუნდაც ყველაფერს თავი გავანებოთ 2008 წლის ომის მერე, პუტინს ეახლა და პაკლონაია გარაზე მინუს 40 გრადუსში იღებდა რაღაცა ყინვის დროს, აქტივს მიაგებდა რუსულ ნაციონალურ იდეას და მის გვერდით იდგა ის ადამიანები, ან თუნდაც ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელიც სამდაპოს ბურჯანაძე არ იყო მასეთი, ან მაგას ვამბობ, სხვა პოლიტიკოსები, რომლების გარბიან წერილი, რომელსაც ძალიან ბევრმა პოლიტიკურმა პარტიამ მოაწერა ხელი, პოლიტიკურმა პარტიამ, სხვათა შორის საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც იყო, პერსონები იყვნენ საკმაოდ ისეთი ჭრიალა და ასე შემდეგ, ცნობადი რო უყართ ხოლმე თქმა, და ის ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს, ხა ჟირინოვსკი აღარ აყავთ ცოცხალი, სამაგერ დუგინი ყავთ და მასთან დარბია, ხო? ისი ჩვენ ეს პოლიტიკოსები, ზოგი აღარ არის ცოცხალი, ზოგი ცოცხალი, მაგრამ იგივე გზას აგრძელებს, ხო?
აქ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ალტინფოს და ასე შემდეგ საზოგადოების გვერდით დაუჯდეთ და ვისაუბროთ საქართველოს დამოუკიდებლობაზე და ევროინტეგრაციაზე. ხო, ეს ევროპული არჩევანი არ არის იდეა ფიქსი და რაღაც ახირება, როგორც უნდა რომ წარმოაჩინოს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ევროპა არ არის მხოლოდ გეოგრაფიული არეა. ხო, დასავლეთი ეს არის არა მხოლოდ ევროპა, არამედ დასავლური ცივილიზაცია. იგივე თქვათ, ახალი კონტინენტი უკვე რაღა ახალია, ხო, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, იქ ბატონო ლათინოამერიკული ქვეყნები, მათ შორის ავსტრალიაც, ხო? ეს არის ის ღირებულებათა სისტემა, რაც ეფუძნება ქრისტიანულ მორალს, ხო, აბრალებენ ხოლმე, ხო, ხანსან სატანისტებს გვეძახიან, ვისაც თქვათ, ევროპული არჩევანი მოგწონს და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ცივილიზაცია ეფუძნება ქრისტიანობას. და ადამიანის უფლებები, ღირსება, თავისუფლება, ეს ყველაფერი არის ქრისტიანული და იქიდან მომდინარე, ხო, ქრისტიანული მოძღვრებიდან. ალბათ ეს იმის ბრაიც არის, რომ რაღაცა ისტორიული ფაქტები უკვე დავიწყებას მიეცა, ბევრგან ამოვარდა კიდეც და აი თუნდაც ის პერიოდი რა პერიოდით ჩვენ უკვე გავიარეთ ჩვენმა ქვეყანამ და ახალი პერიოდი იგივე აი ამ რაღაცა ბაზების და სიების შექმნა, იგივე ეს დარეკვები, იგივე ეს მოდი ჟარგონს ვეხმარ დანოსები, აი რაღაცა ძალიან ცუდ მოცემულობამდე მივედით და აი გუშინდელმა ღამემ, გუშინ წინდელმა ღამემ, თუნდა აქციება ჩვენ დაგვაყენა კიდევ ერთხელ იმ საშიშროების წინაშე, რასაც სამოქალაქო დაპირისპირება ქვია. აი მე პირადად როგორც ერთი მოქალაქე ვფიქრობ, რომ ყველაფერი რაც ქვეყანაში ხდება, ყველაფერზე პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ხელისუფლებამ. რადგანაც ის არის ხელისუფალი და ხა ნებისმიერი ოპოზიციური პარტია იქნება ის თუ სამოქალაქო აქტივისტი, ის არის ჩვეულებრივი ერთი რიგითი მოქალაქე. მაგრამ შეხარ ხელისუფალი, ხო? აი როგორ ფიქრობ, რას ხედავ დედა ხარ, აქციებზე შულებთან ერთადაც რამდენჯერ ხარ გასული, რა უნდა გააკეთოს ამ მოცემულ მომენტში ხელისუფლებამ, რომ შეწყდეს ეს დაპირისპირება? ხომ არ შეიძლება მუდმივად ვიღაცამ ვიღაცას დაურეკოს, ვიღაცამ ვიღაცას ცემოს, ვიღაცამ ვიღაცა დაასახიჩროს, სანამდე მივალთ? მოდი ასე ვიტყვი, ცოტა შეიძლება დავიწყოთ. ყველა ხელისუფლებას, მათ შორის ქართულ ოცნებასაც, პრობლემის მოგვარება გონია მით, რომ დაარბევს, დაიჭერს, ცემს, დააშინებს და ასე შემდეგ. Ну, ეს არ არის გამოსავალი. ნახეთ, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ ხوار შეიძლება ეს მოჯადებულ წრეზე ვიაროთ. აი ის პროტესტი, რომელიც ძირითადად ახალგაზრდულია და რა ძალიან მიხარია და ძალიან ჯანსაღია, ისინი შორს არიან, დისტანცირებული არიან იმ ძველ პოლიტიკურ ელიტასთან. რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკოსები ჩდებიან იქ თავისი მიზნები აქვს, უვილები აქვს, პოლიტიკური ინტერესები აქვს, ამაში არაფერი არ არის გასაკვირი და არც კრიმინალური, მინდა თქვა. მაგრამ ძირითადად აი ეს პროტესტი, რაც დღეს ხდება, არა მხოლოდ თბილისში, საბედნიეროდ მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს არის პროტესტი იმისა, რომ არ შეიძლება ქვეყანა იმართებოდეს დიქტატურით, დირექტივებით, და არსებობდეს კანონი, რომლის მაღლაც არავინ არ დავდგებით, არც ერთი სულიერი, არც ერთი მოქალაქე. და ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ უნდა მოაგვაროს. პირველი, ხშირად არის ხოლმე, აბა რითია რუსული? Ну, моди, ну давакнут, ну, რუსულს, ну, ესპანურს და ასე შემდეგ. საერთოდ ეს კანონი ქართულ სახელმწიფოს, ქართულ საზოგადოებას მომავალი განვითარებისთვის არ ჭირდება. არაფერში არ აქვს. 11 მუხლია თავისი ქვე პუნქტებით. ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ბევრი როგორ ვის როგორ უწოდებენ ცხოვრი გავლენის აგენტს, ну, ეს სიტყვა აგენტი ამოიღეს და აი ამით აპელირებენ უკვე. ეგ არაფერი არა, აი ქარის ერთი მერვე მუხლი ყველაზე საშიში. ჩემთვის პირადად, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, რომ წარმოიდგინეთ მონიტორინგი ქვია მუხს, ვინ განახორციელებს მონიტორს, ანუ შემოწმებას აი ამ ფულად, რაც ვითომ ფულის შემოდინება ედარდება თორე რეალურად საგადასახადო სისტემაში ერთი თეთრი ანგარბის ისე რო არ იწოდეს კი რა საკვირველია ხელისუფლების სახელმწიფომ ხო ფინანსთა სამინისტრომ ყველაფერი გამჭვირვალეა რაც შეეხება ფინანსებს ასევე ის ადამიანები თავის დონორთან არიან პასუხისმგებელი იმიტომ რომ ის პროგრამა რომელშიც ისინი იღებენ მონაწილეობას და იღებენ ამ გრანტს შემდეგ ანგარიშვალდებულები არიან და არ მგონია ხლა ფულს გაძლევდეს სხვა და სხვა ფულს აი იმ საქმიანობის შემოწმება. ანუ თუნდაც როგორ მოხდება ამ საქმიანობის შემოწმება? ხო, ეს ყველა აი ისე მუხლებს რომ დაუბრუნდეთ. არ არის განსაზღვრული რა არის ანტისახელმწიფოებრივი.
მე მაგალითად ვისურვები, რომ ჩაიწეროს რა არის ანტისახელმწიფოებრივი, რითაც ჩვენ გვემუქრება მაგალითად რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, ან უბრალოდ საზოგადოება, რომელიც დაფუძნებულია რაღაცა პრინციპებზე, ხო? აი, იქნება სსპ-ში უკვე არ აქვს მნიშვნელობა, თუნდაც პოლიტიკური პარტია, ხო? არანაირ აქამდეც მივლენ იმ ნორმატიული აქტებით, რომელიც მე ამ კანონის მიღებას მიუყვება, რაც ხდება ხოლმე, მაგალითად რაც რუსეთში მოხდა. ხო, ეს არ არის განსაზღვრული და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის კონსტიტუციის 78-ე მოხსნით თავი გავანებოთ, მოცემულობა ჩვენი ის არის, რომ საქართველოს მტერი არის რუსეთის ფედერაცია, რომელსაც 20% აქვს ოკუპირებული ბოლო მონაცემებით, ხო? და ეს ცოცავი ოკუპაცია გრძელდება. ხა ვინ როდის რა შეცდომა დაუშვა ამაზე, მე ვილაპარაკოთ, როდესაც დადგება სიტუაცია, როდესაც კანონიერ ფარგლებში მოექცევა ქვეყანა, როდესაც გვეყოლება დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც არ იქნება დამოუკიდებელი ვიღაცის პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. მანამდე ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი მოცემულობა. აი ეს მერვე მუხლი, წარმოიდგინეთ, იუსტიციის მინისტრს შეუძლია განახორციელოს მონიტორინგი. ოღონდ როგორი კრიტერიუმებით შეაფასებს, ის არ არის განსაზღვრული. მონიტორინგის დაწყება შეუძლია. ბადებიც არ არის ჩაწერილი, შეუძლია დაგხუროს, დაიწყოს მონიტორინგი და აღარც და ყველაზე შინელი რაც არის, ნებისმიერი ანონიმური შეტყობინების საფუძველზე შეუძლია გაკეთება. ეს კატასტროფაა. ჩვენთვის ეს მუხლია ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ მე ამას მოყვება როგორც წეგანა აღნიშნე ნორმატიული აქტები, რომლითაც მეც თქვენ ყველა სფერო შეიზღუდება. გავიარეთ ეს ჩვენ, კონდა 30-იან წლებში. იმიტომ რომ ხა ის დიდი მოცემულობა იყოს ის როკდა რომ სხვანაირად ხდებოდა და ეს საქართველოში არ გამოვა, ეს ყველამ უნდა იცოდეს. წინა ხელისუფლებამაც ნახა, იმის წინა ხელისუფლებამაც ნახა, რომ ეს ასეთი ურთიერთობა საკუთარ ხალხთან არის უკვე ფიასკოს განიცდი. ყველა ვარიანტში წაგებული ხა. აბსოლუტურად ყველა ვარიანტი. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანია არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის ინტერესი, მისი წარსული აწყო თუ მომავალი, ყველაზე მნიშვნელოვანია მთელი საქართველოს და ქართული საზოგადოების. ოღონ ქართული საზოგადოების მე გულისხმობ საქართველოს ყველა მოქალაქეს განურჩევლად მისი ეთნიკური, რელიგიური კუთვნილების, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ეს რაც ჩვენ ახალგაზრდებმა გააკეთეს, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, მე ფიცზე დაიხვიეს ენა მამული სარწმუნოება და სხვათაშორის ასეთი ფორმით 1987 წლიდან მოდის. იმიტომ რომ საბჭოთა საზოგადოება ანტირელიგიური, ათეისტური და ახლა რწმენაზე ძალიან ჩაციკვა, ცოტა სასაცილოა, ხო? სხვა რამისთვის ჭირდებოდათ, იმიტომ რომ მონოპოლიზება იყო საბჭოთა საზოგადოებაში ყველაფრის, ეროვნულისაც, რელიგიურსაც, რომ მათ უნდა მართათ, ხო? ეს სხვა რამეზე თქვა ილია ჭავჭავაძე. მე შეიცვალა რეალობა. ყველაზე კარგი ზუსტად ერთობა. ერთობა ჩვენი ძალა და ის ტაქტია, რომელსაც შინია ყველა მტერს და ყოჩა ხამბავშებს გამაუგნებელი იყო, თუნდაც ჩვენთვის ის ფიცი გმირთამერე მოედანზე მემორიალთან აი სრული შოკი მივიღე, როგორ მოვიდა. თუნდაც ყველანაირად ცდილობს მავანი ძალა, რომ ამ ბავშვებსაც ესროლოს ტალახი, ეს ახალგაზრდებით გასვაროს. აი ხა წახან ახსენენ თავრობები. მე და თქვენი თაობას ვეკუთვნით, რომელიც 1988 წლიდან, როდესაც ეროვნული მოძრაობა აქტიურ ფაზაში შევიდა, ძალიან აქტიურად მონაწილეობდით ამ პროცესებში, ხო? და ნუ ტალახი არ გაგვიკურდება. ხო, რა საკვირველია. მიყვარს ამ ბავშვების მიმართ, მათ უნდა იცოდნენ, იმუნიტეტი უნდა გამოიმუშაონ, რომ ტალახს კი არა გორახებს ესვრიან, მაგრამ სულ საიცდენენ, ზოგი მოხდება, ზოგი ეთკინებათ, მაგრამ ეს მაინც უფრთები დარჩები, იმიტომ რომ მათი ბრძოლა არის სამართლიანი. სამშობლოსთვის ბრძოლა ყოველთვის სამართლიანია. სამშობლოს თავისუფლებისთვის ბრძოლა. აი ვინც გებრძვის და ვინც ჩვენს წინააღმდეგ არის, ყოველთვის არის წაგებული. მთავრობები ახსენეთ, აი ძალიან ცუდად ხდება ხოლმე ყოველთვის. ყურს ესეთი ფრაზები, სხვადასხვა ჩემი კოლეგებიც ხშირად ხმარობენ, უსამშობლოები, რადიკალები. წარმოგიდგენია მაია, ვებრძვით ერთმანეთ ქართველები მაშინ, როდესაც სულ ახლოს დგას ყველაზე დიდი მტერი რუსის ჯარი. მაგრამ მე გუშინაც ვთქვი, როდესაც ახალგაზრდა პოლიტიკოსები მყავდნენ ეთერში, რომ ალბათ ყველაზე მეტად იმიტომ მოეთხოვება ქართულ ოცნებას, რომ 2012 წელს ესენი ზუსტად იმ დაპირებებით მოვიდნენ. ზუსტად იმ მანკიერი მხარეების გაპროტესტებით მოვიდნენ, რაც დარჩა წინამთავრობიდან და მეტიც, უფრო გაიზარდა, ხო? მაგრამ მე როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელთან მაქვს ესეთი კითხვა. გუშინ თბილისის მერმა, შემდეგ პრემიერმა, პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ დაველოდოთ არჩევნებს და არჩევნებზე ხალხი ყველას გასცემს პასუხს. როგორ ფიქრობ, მოცემულ
მდგომარეობაში მოცემული საარჩევნო სისტემით, ცესკოს შემადგენლობით, რამდენად უნდა ქონდეთ თქვენ პოლიტიკურ პარტიებს იმისი ილუზია, რომ ქართულ ოცნებას დაამარცხებთ? მათთვის არჩევნები არის ჟანგბადივით ხლა ეტაპზე, იმიტომ რომ იმ კანონით, საარჩევნო კანონით, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს საქართველოში და სხვათა შორის იმ 9 პუნქტში, რომელიც არ შეასრულა ხელისუფლება 2019 წლიდან, აი იმისიდან მოყოლებული საპროტესტო ტალღა, რომელიც რაღაც რატომღაც დაივიწყა ყველა ეს დაპირება, რომელიც შეუსრულებელი დაპირება, ეს 9 პუნქტი შესასრულებელია და ამ 9 პუნქტში ერთ-ერთი ზუსტად საარჩევნო კანონების შეცვლა იმისთვის, რომ პოლიტიკურ პარტიებს გაუთავისუფლდეთ ველი და ასპარეზზე გამოჩნდნენ ახალი პარტიები, იმიტომ რომ ის პოლიტიკური კლასი, რომელიც დღეს არ მოწონს ბევრს, რომელიც მოქმედი ხელისუფლება, ან ის პოლიტიკური კლასი, რომელიც უკვე იყო ხელისუფლებაში და არ მოწონთ ასევე ხო საზოგადოების ნაწილს, მართალია ყველა თავის ამორჩეველი ყავს და არჩევნებზე როგორიც არ უნდა იყოს, მაინც თავის ფალოს პარტიას მისამაში არაფერი არ გასაკვირია, ეს ყველა მიცით, მაგრამ არაფერი შეიცვლება. სამწუხაროდ მივიღებ ისევ ისეთ პარლამენტს, როგორიც გვაქვს დღეს. სამწუხაროდ ის იქნება. ამიტომ უნდა შეიცვალო. Ну ЦСКО და მისი შემოადგენლობა ეს კიდე ცალკე განჯის საგანია, იმიტომ რომ არანაირი პრინციპები იქ სამართლიანობის და დემოკრატიის დაცული არა. მათ შორის არც საარჩევნო კანონმდებლობა ეს შესაძლებელია. აი აქედან გამომდინარე, მე დიდი იმედი არ მაქვს, რომ პოლიტიკური რეალობა შეიცვლება და შეიცვლება სისტემა ზოგადად. იმიტომ რომ მე იწება ხელახალი რაღაცა მორგება კონსტიტუციის ნახეთ ეს. თან იმ ფონზე, როდესაც საჯარო მოხელეები, პედაგოგები, ბაღის აღმზრდელები ჩვენ ნახეთ არაერთი სკრინი და ისეთ ძალიან კარგად ვიცით რა ხდება, თუმცა ახლა უკვე საჯაროდ გახდა, ოდესაც ლაიქებსაც კი კონტროლებენ და გუშინაც ვიკითხე, რომ ალბათ ახალი სამსახური შეიქმნება ხო ამ ლაიქების გამკონტროლებელი და ისიც ჩვენი გადასახადიდან გადახდილი ბიუჯეტიდან დაფინანსება. კაი, მაია, ბოლო კითხვა მინდა დაგისვა. საკმაოდ საგანგაშო სიგნალები მოდის ევროპარლამენტიდან. ევროპარლამენტარების მიერ გაკეთებული განცხადებები, საერთოდ ჩვენს ქვეყანაში ასეთ რაღაცას ხედავ, რომ მექოთნე ყურს ქოთან საიდაც უნდა, ისე მიაბამსო, ხო? ყველა მედია საშუალება, ყველა პოლიტიკური აჯგუფება სათავისოდ თარგმნის და სათავისოდ მიაქვს შემდეგ მოქალაქეებამდე ეს განცხადებები, თუმცა ფაქტი ერთია, რომ წუხელ უკვე ღამე ძალიან საგანგაშო სიგნალები მოვიდა ევროპარლამენტიდან. 17-ში არის საბოლოო მოსმენა, ხო? მესამე მოსმენის უნდა მიიღონ ეს კანონი. მიიღო კანონი ხელისუფლებამ. აი როგორ ფიქრობ, რა იქნება მერე და როგორც ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, რას ფიქრობ, რა მოხდება? ან რა უნდა გაკეთდეს? აი მივედით იმ პიკამდე, რომ მიიღო მესამე მოსმენი. აუცილებლად მიიღებენ, მე რიგ მათი საღლიცინო ვეტოს დაძლევის პროცესი. ხა ეს ვეტო კიდე საერთოდ სხვა თემაა და რატომ ადის პრეზიდენტი ვეტოს, როცა ნებისმიერი ვეტო შეიძლება დაძლიო. აი ამიტომ არ უნდა არსებობდეს საპარლამენტო უმრავლესობა და საერთოდ არავინ არ უნდა იყოს უმრავლესობით წარმოადგენილი პარლამენტში, რომ არ გქონდეს ასეთ цирკს დიდი ბუდიში, რაც დღეს ხდება პარლამენტის ხდომებზე, цирკი. იმიტომ რომ საერთოდ ეთიკის კომისია არ მუშაობს მე მგონი პარლამენტში. ეს ყველა დეპუტატს ეხება, ოპოზიციის და ოპოზიციის. ყოველად უმსგავსო და შეუფერებელი საქციელი. ამით პოლიტიკური ქულების დაწერა მე არ მგონია, რომ ამიტომ არის, რომ წერალებს იგივე წრეზე ვტრიალებთ, ხო? იქ რაღაცა მაღალი სტანდარტი უნდა იყოს, აი მაღალ სტანდარტზე უნდა ავიდეს საზოგადოება, თუნდაც პოლიტიკური ქცევა ხო არსებობს ესა რა, დაუწერელი კანონია და დაწერილი თავი. ხო, მაგრამ მაგას სწავლობენ და ჩვენს პოლიტიკურ სპექტს არ აქვს ეს ნახავლი, აშკარად ეთყობათ კიდე. სამწუხაროდ არც უნდა, იმიტომ რომ ძალმომრეობაზეა საერთოდ ორიენტირებული სამწუხაროდ საზოგადოება. მე დიდი ფიქრობ, რომ დიდი ალბათობით მიიღებენ ამ კანონს და ნუ მოგვიწევს მე კიდევ ყველაზე ცუდი სცენარი, რაც შემიძლია წარმოვიდგინო, რომ ის, რასაც ამბობენ ევროპარლამენტი, მოყვეს ამას ჩვენი, ვთქვათ, შეჩერება იმ პროცესის, რასაც ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაცია ქვია, საერთოდ ევროკავშირში მიღება ქვია, მაგრამ
მე მოუწოდებ მათ, რომ თუ გაიგებენ და შეისმენენ, ჩვენ არა, არც საქართველოს და ის რიგით მოქალაქეებს არა, ხელისუფლების ყველა შტოს წარმომადგენელი, არა მხოლოდ ისინი, მათი ოჯახის წევრების დაასანქციონ და აუკრძალონ ევროპაში და ამერიკაში შესვლა, რომ მათ იცოდნენ და ირბინონ ტაბოვში და მოსკოვში და ლენინგრადებში და ემებში, რა ქვია, კიდე გეუბნები რა ქალაქები აქვთ რუსეთში, რა მოწონთ, ხო? იქ ირბინონ. მაგადანი. ხო, მაგადანში უკეთესია მაგათთვის. პირდაპირი რეისი. ჩვენ გვიმზადებენ, მაგრამ მე მგონი მაგათი მოუწევთ. იმიტომ რომ ყველაზე ცუდი სცენარი ეს არის. საკმაოდ მძიმეა რეგიონში სიტუაცია. ამას არავინ არ ფიქრობს, ის უკრაინის ომი, რომელიც პირდაპირ პროპორციულად აისახება ჩვენს ყოფაზე. მე გამარჯვებას ვსურვებ უკრაინელებს და მადლობა ჩვენს გმირ მებრძოლებს, რომლებმაც შეხვედრეს ნამუსი როგორი იყო ახლა მე მოგხოცეს იმის გამო, რასაც აკეთებს ეს ხელისუფლება. თუ არაფერს არ გააკეთებენ, სალანძღავი სიტყვები მაინც უკრაინიზაცია და რაღაც საოცარი ტერმინები. შევარდნას არაფრის გადატრიალებას და გადმოტრიალებას ვერ გაუძლებს საქართველოს კიდევ ერთ რაღაც პირველი აუცილებლად არჩევნები უნდა ჩატარდეს, რომ არჩევნები ამოცემულობით არა. უნდა შეიცვალოს საკანონმდებლო ბაზა საარჩევნო აუცილებლად, რომ ნუ აი ესეთი სამივიღოთ ბალასტი პარლამენტი. კი ბატონო, გისმენდი ახლა და სანამ დავასრულებდე, რატომ ყოცა ესეთი რაღაც მოვიდა აზრად, რომ კანონის რუსული იქნება ფრანგული, ამერიკული, ალბათ ყველაზე ცუდი ის არის, რომ როდესაც მოქალაქეებს მთავრობამ უთხრა, რომ ამ კანონს აღარასოდეს აღარ შემოაბრუნებდა, ანუ კიდევ ერთხელ მოატყუა თავისი ამორჩეველი, ხო? აი, ალბათ ტყუილზეც, ტყუილით არის და ტყუილით, მოკლედ შენი ხალხი მთავრობა რო ხარ, არ უნდა მოატყო. მადლობა, მაია ქრივიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, სანამ მეორე სტუმრით შემოგიერთდებოდეთ. ხოლო ერთ რამეს გეტყვით, რომ ყველაფერი, რაც დღეს საქართველოში ხდება, ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა. არ დაუშვათ სამოქალაქო დაპირისპირება. ჩვენ ეს ერთხელ უკვე ვიცნიეთ, როდესაც ტყვია ესროლა ძმამ ძმას, და მთელი პასუხისმგებლობა იქნება მხოლოდ თქვენზე, რადგან თქვენ ხართ დღეს ქვეყნის ხელისუფალი და კეთილი ინებეთ, გაახილეთ ფართოდ თვალები და აი ამ ფართოდ გახილილი თვალები შეხედეთ საზოგადოებას, გაიგონეთ მათი მოთხოვნები და ბოლო-ბოლო ყოველგვარი დაცვის გარეშე გამოდით ხალხთან და დაელაპარაკეთ. იქნებ თქვენ მართლა იმდენად მართლები ხართ, სამდე მართლები ხართ და შეაცვლევინოთ აზრი თქვენს მოწინააღმდეგეს. აი ძალიან ცუდია ეს სიტყვა, როდესაც ერთ ქვეყანაში, რომელსაც ყავს ერთი დიდი მტერი, არის ორი მოწინააღმდეგე ფლანგი.